Ηγουμένην εικόνη. Ძვირფასო, ვინც სერიოზულად ეძიებს ღვთისასუფეველს, მარტო უნდა იყოს, და რომ ამ გზით მავალს, უფალი მოულენს ნუგეშს, რომლის წინაშეც ყოველგვარი ამაქვეყნიური სიხარული არარაობაა. მხოლოდ უკან არ უნდა მოიხედო, როგორც გააკეთა ეგნატე ფრიანჩანინომმა. ყველა ჩვენგანმა უნდა ითხოვოს სულიერი სიბრძნე, რამე თუ არსებობს ეშმაკებული სიბრძნეც. ადამიანები თავისი არსით სიღრმისეულად გაცილებით უკეთესნი არიან, ვიდრე ამას ცხოვრებაში გამოხატავენ. ერთია ღვთის ხატება და მადლი, რომელსაც ნათლობის საიდუმლოობით ვიღებთ, სწორედ ეს არის ადამიანის პიროვნება, მისი მე. ეს არის ღვთის უდიდესი მადლი. არარაობიდან აღმოცენდა თვითშემეცნების ახალი ცენტრი მე, რომელიც შეიცნობს თავის თავსა და მთელ სამყაროს. მე მთელი სამყაროს ტოლფასია, რადგან მეს, როგორც თვითშემეცნებად პიროვნებას, თავის ობიექტად ყავს არა მარტო მთელი სამყარო, არამედ ღმერთიც. მე ისრაფის, რომ შეიცნოს, გაიგოს, ესე იგი მიიღოს თავის თავში, მოიცვას როგორც მთელი სამყარო, ასევე ღმერთი. ღმერთნი სამე ხართ და შვილნი მაღლისანი თქვენ ყოველნი. ეს ანუ შემეცნება. შემოქმედმა მიანიჭა ადამიანს და ადამიანიც აქეთკენაა მოწოდებული, მაგრამ მხოლოდ კანონიერი გზით. აი რა დიდი ადამიანი, აი ამიტომ გონია ადამიანი, ზოგჯერ ასე ბრწყინვალე, მიუხედავად იმისა, რომ მისი დიადი არსება თითქოს სამყაროში წევს. ემპირიის სიბინძურით, ესე იგი უსუსური შემეცნებებით, გრძნობებით, წვრილმანი საქმეებით, ინტერესებით არის დაფარული. ადამიანი ამგვარი პატივით ვერ გულისხმას ყოფს. ზოგს ახალგაზრდობაში და ზოგიერთ ადამიანს ყოველთვის აქვს უნარი ადამიანური სულის სიღრმე მისი ემპირიის წიაღში შეიცნოს. მუდმივი შეხება ემპირიულ ძველ ადამიანთან ასაკის შესაბამისად გვაიძულებს მათ მიმართ ვიყოთ ფრთხილი, რისკენაც მაცხოვარი მოგვიწოდებს. მეტად აღარ განვარცხობ ამ საკითხს, თუმცა კიდევ ბევრის თქმა შეიძლება, იმედი მაქვს ესეც გასაგებია. ახლახან მართალია ძალზე სწრაფად წავიკითხე ძმები კარამაზოვები, აი სად არის გახსნილი ადამიანის სული, რა საბრალო პაროდიად გამოიყურება მეცნიერული ფსიქოლოგია დოსტოევსკის ფსიქოლოგიასთან შედარებით. ოდესღაც ისეთი მეამიტი ვიყავი, რომ ფსიქოლოგიის კურსის შესწავლით მსურდა სული შემეცნება. რამდენ სისულელეს ვიქვთ ახალგაზრდობაში, როცა სულიერი ხელმძღვანელი არ ყავს. მე მართლაც გზარეული ვიყავი. წუთი სოფლის თავად ისე აბრმავებს ადამიანებს, რომ ისინი ბრმებივით ხელების ცეცებით დადიან, შემდეგ კი განუწყვეტლივ ცვივდებიან ერთ წუმპიდან მეორეში. მეცნიერება სიცრუია, მის მონაცემებს აბსოლუტურ ჭეშმარიტებად მიიჩნევ მაშინ, როცა ხვალინდელი მეცნიერება უარყოს დღევანდელს. ხელოვნება უმეტეს წილად შეგნებული ფალსიფიკაცია. პოლიტიკა ყოველთვის აღსავს ეიყო ტყუილით, სიცრუით, დანაშაულით. აქ ყველაფერი პირიქით უნდა გაიქო. ხოლო ის, რასაც ცხოვრება ქვია, არის ამოუება და ამოუება. სრული ამოუება, რაც მთავარია, ის საშინელი დაწვრილმანება, სიცარიელე და დაუსრულებელი სიცრუეა. ერთი სიტყვით, ეს არის სიცრუის ეპოქა. წუთი სოფლის თავადი ბატონობს. ამ წერილს დილით გწერ, განახლებული ძალებით. ამიტომ ლაპარაკობ ამდეს, ფილოსოფიაში გადავარდი. ეცადე ძვირფასო,
რომ ამაოებას მოწდე და არსში გადახვიდე. Როგორც ადრე ამბობთ, ემპირიკიდან ნომენალურ სფეროში, სადაც სიმართლე, მშვიდობა და სიხარულია, მიენდე მაცხოვარს, ის არის გზა ჭეშმარიტება და ცხოვრება, ის არის კარი, მხოლოდ მისით და მხოლოდ მისგან შეიძლება ჭეშმარიტებასა და მარადიულ ცხოვრებაში შესვლა. Მხოლოდ მისი წყალობით შეიძლება მოწყდე ამაოებასა და ეშმაკის მეუფებას და დაიმკვიდრო ღვთის სასუფეველი. Კარგად იყავი, უფალი იყოს შენი მფარველი.